ჩვენი გადაცემა გრძელდება თითქმის 20 წელია, რაც ევროკავშირის ქვეყნებში მიმდინარეობს ევროპის ნარკოტიკების პრევენციის პროგრამა, რომელიც საქართველოში დაინერგა და აღნიშნული პროგრამის ფარგლებში მოხდა პედაგოგების გადამზადება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი გახლავთ მანდატური სამსახურის ფსიქოსოციალური მომსახურების ცენტრის ფსიქოლოგი ელენე ბეკერი. გამარჯობა, მოგესალმებით. ბრძანებისათვის ადრე ყოფილიყარ ჩვენთან, ვაგრძელებთ საუბარს, იმედი კიდე მოგიწევს ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა პროგრამა, რომელზეც საუბრობთ, 20 წელია რაც ხორციელდება. კონკრეტულად რას გულისხმობს ეს პროგრამა და ამ პროგრამის ფარგლებში ამ შემთხვევაში თქვენი სამსახური რა კუთხით არის ჩართული და რა იქნება ეს გადამზადების პროცესი, რას მოიცავს? პროექტის ნივთიერებებზე დამოკიდებულება და მათ შორის აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება ახორციელებს მანდატური სამსახური ფონდ გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში თბილისის ასე ეგრეთ წოდებულ ჯიბთან ერთად, რომელიც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დაკვეთით არის. ეხლა რაც შეეხება ჩვენ სამსახურს, ჩვენ ძალიან ესეთი ინტენსიური და ხანგრძლივი პროექტი გვაქვს, რომელიც მოიცავს ძალადობას, ბულინგს და მათ შორის ამ ნივთიერებებზე დამოკიდებულების პრევენციის პროექტს. ეს არის, როგორც აღნიშნა, ჯიბთან ერთად რო ხორციელდება EUDAP-ის პროგრამა და ეს არის მტკიცებულებაზე დაფუძნებული პროგრამა, რომელიც ეფუძნება სოციალური გავლენის მოდელს და შემუშავებულია ევროპის 7 წევრი ქვეყნის მონაწილეობით. ეს არის ბელგია, ავსტრია, შვედეთი, ესპანეთი და ასე შემდეგ. და ეს მოიცავს მოსწავლეებში იმ უნარების, სასიცოცხლო უნარების გამომუშავებას, ეს იქნება სოციალური, ემოციური თუ პიროვნული უნარები, რომელიც საჭირო არის აი ამ თქვათ ნარკოტიკებზე თუ სხვა საშუალებებზე დამოკიდებულებისგან, ანუ არასასურველი შემოთავაზების ასარიდებლად. თვითონ პროგრამა გულისხმობს აი რისკ ფაქტორების შემცირებას და დამცავი ფაქტორების გაძლიერებას ბავშვებში. აი ეს უნარები, როგორც არის თქვათ კომუნიკაცია, პრობლემის გადაჭრა, ემპათია, ემოციების მართვა, უარის თქმის უნარის გამომუშავება, აი ამის სწავლება ხდება და შემდგომ რომ ბავშვებმა გამოიყენონ ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში. როდიდან დაინერგა EUDAP-ის პროგრამა საქართველოში და რა განხორციელდა მის ფარგლებში? EUDAP-ის პროგრამა დაინერგა 2012 წელს. ახლა მე კონკრეტულად ამაზე ვერ გაგცემთ პასუხს EUDAP-ის პროგრამაზე. ჩვენ რაც დავიწყეთ, ჩვენ უკვე დავიწყეთ მისი განხორციელება, გადავამზადეთ მასწავლებლები თბილისსა და რეგიონების მასშტაბით და უკვე ვიწყებთ მოსწავლეებთან შესვლას ამ პროგრამით. რამდენი სკოლაა ჩართული საინტერესოა და პედაგოგების გადამზადებაც მოხდა როგორც თავად აღნიშნეთ. თბილისში არის 3 საპილოტო სკოლა და ბათუმში არის 1 საპილოტო სკოლა ჩართული. და საინტერესოა რა ხდება, როდესაც მიდის გადამზადება იგივე პედაგოგების, აი რა ისწავლება, ანუ რას უხსნით, რას ასწავლეთ თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ სწავლა ყოველთვის შეიძლება პედაგოგები ასწავლენ, მაგრამ ყველა სწავლობს, აი რას მოუწოდებთ, როგორ ხდება, რა არის კონკრეტული პროცედურა თუ გეგმა? მთლიანად გადიან ამ პროგრამას, რაც ბავშვებმა უნდა გაიარონ, თქვათ 1 სემესტრის განმავლობაში დამრიგებლებმა, რაც უნდა გადაამზადოს, მთლიანად აი ამ უნარების გათავისება ხდება მასწავლებლებისთვის, ზუსტად რომ მე მათ შეძლონ და ბავშვებს გადასცენ კი ეს უნარები, ანუ ჯერ პირველ რიგში თავის თავზე გამოსცადონ და შეიძინონ ეს უნარები. და როდიდან იგეგმება სკოლებში, რომ გახორციელდეს უკვე ეს? დავიწყეთ უკვე მასწავლებლებთან ურთიერთობაში. ბავშვებთან ახლა ადებები იწყება და შესაბამისად, როგორც კი სწავლა დაიწყება, უკვე ვიწყებთ ბავშვებთან შესვლას. მასწავლებლის ნაწილი უკვე დასრულდა. თქვენი აზრით მზად არის? რა თქმა უნდა. პატარა ბავშვები მზად არიან ხო ამ ყველაფრისთვის? 11-14 წლის ასაკზე არის გათვლილი და ეს არის სწორედ ის ასაკი, როდესაც ხდება უკვე თქვათ ცდუნება. აი ვახსენე, რომ სოციალური გავლენის მოდელს ეფუძნება, ეს გულისხმობს, რომ აი სოციალური ზეწოლა ზუსტად აი ამ ასაკში იწყება და შესაბამისად მოსწავლეები რომ აღიჭურონ იმ უნარებით, რაც საჭიროა უკვე თავდასაცავად. ელენე, საინტერესოა ალბათ ვიცოდეთ, რამდენად გაამართლა ამ პროგრამას საზღვარგარეთ და რა შედეგები აქვს, რადგანაც ჩვენ რაღაც გადმოვიღეთ როგორ შეიძლება ითქვას. კი, სწორედ ეს არის, რომ დაახლოებით 15 ქვეყანაში განხორციელდა, ევროპის 15 ქვეყანაში განხორციელდა და შესაბამისად აი იმ კვლევის შედეგებზე დაფუძნებული არის, რა შედეგებიც მიიღეს ამ პროგრამის ფარგლებში. და რა შედეგებს ელოდებით თქვენ? მაინტერესებს. აი ჩვენი მანდატური სამსახურის აი ეს ხანგრძლივი პროექტი, რაც გვაქვს აი ამ 3 ნაწილს, რაც მოიცავს,
კიდე იყო თქვათ კიბერადიქცია, დესტრუქციული ქცევა, რომელშიც უკვე გადამზადდნენ მასწავლებლები, მოიცავს სწორედ აი მკვლევით ნაწილს, რომელიც ტარდება დასაწყისში და მერე ბოლოში, რომელიც უკვე შედეგებს გაზომავს და ველოდებით ძალიან საინტერესო შედეგებს. რას ფიქრობთ, აი ეს რაც თქვენ თანერგეთ და ეს მიდგომა და საუბარი მოზარდებთან რაღაცნაირად ამ პრობლემას გადაჭრის პრევენცია მოხდება და საპირისპირო დაინტერესებს ჯანსაღი ცხოვრების წესი და არა ნარკოტიკი და არა რაღაც თამაში. ეს დელიკატური საკითხია ეს ნარკოტიკებზე საუბარი მით უმეტეს ამ კატეგორიის, ამ ასაკის კატეგორიის ბავშვებისთვის. კი, ესე კონკრეტულად ინფორმაციის მიწოდება, რომ ნარკოტიკი არის ცუდი, აი ამ პრაქტიკამ არ გაამართლა. შესაბამისად ხდება სწორედ ის უნარები, რაც ჩამოთვალე, კრიტიკული აზროვნება იქნება თუ შემოქმედებითი აზროვნება პრობლემის გადაჭრა და სხვა უნარები, სწორედ აი ამ უნარების განვითარება, რომ მე ვისწავლო, გავუმკლავდი იმ არასასურველ თქვათ შემოთავაზებას. მანამდე ტარდება პრეტესტები, სანამ მოსწავლეებთან გვეცოდინება ინფორმაცია რა ნარკოტიკულ საშუალებებზე აქვთ ბავშვებს თქვათ ინფორმაცია, რომ ზედმეტი ინფორმაციის მიწოდება არ ხდება. ხო, შესაძლოა. უბრალოდ აქ იქნება ეს პრევენცია რას გულისხმობს, რომ ის თქვათ თუ იყო უკვე გასინჯვა აი ამ შემთხვევათა შემცირება რომ მოხდეს, ან თუ არის რეგულარული მოხმარება ამ ქცევის პრევენცია რომ მოხდეს და შესაბამისად გავაძლიეროთ ის დამცავი ფაქტორები, რაც ამ პრობლემასთან გამკლავებაში და ქონიათ მსგავსი შემთხვევა სკოლებში თუ შეგხვედრიათ, აი ბავშვი რომელიც მეც უნდა მეკითხა ეს და ვიგრძინეთ ერთმანეთთან, რა კარგი ის წყვილი ვართ. ხაინო თუ არის რაღაცა ერთგვარი ან რაღაცა კვლევა თუ ჩატარდა ან თუ არის ინფორმაცია, სადაც შესაძლოა რომელიმე სკოლაში ან სკოლებში არის პრობლემა, სადაც რაღაცა დიდი რაოდენობით ახალგაზრდები არიან დაინტერესებული და დამოკიდებული. აი ესეთი კვლევა მე ვერ გეტყვით, რომ ჩატარდა და გვაქვს ამაზე ინფორმაცია, თუმცა შემჩნეული არის თქვათ მოზარდი, იმიტომ რომ ასაკი არის კრიტიკული, სწორედ ეს გადატეხის ასაკიც ემთხვევა. ნუ გარდა ამისა ეს პროგრამა კიდევ მოიცავს მშობლების ჩართულობასაც, რომ მათი ხო ინფორმირებულობა, იმიტომ რომ აღმოჩნდა რომ მშობლებსაც არ აქვთ ანუ სწორი ინფორმაცია ამ ნარკოტიკებთან დაკავშირებით. ეს იქნება ალკოჰოლი, თამბაქო თუ სხვა საშუალებები. კიდე როგორ უნდა მიაწოდონ ბავშვებს თავად მშობლებმა ეს ყველაფერი. ხო, იმიტომ რომ ყოველთვის როცა მოზარდია საუბარი, ცალკე სკოლა ან ცალკე ოჯახი ვერ კომპლექსურია და ბუნებრივია ორივეს ერთად მუშაობა უფრო დიდ შედეგს იწევს. თქვენ ახლა საპილოტი ახსენეთ რამდენიმე სკოლა და რამდენიმე მასწავლებელი თუ იგეგმება შემდგომ რომ ამას მოიცვას ყველა სკოლა დაუშვათ. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ხანგრძლივი პროექტი და შესაბამისად ეხლა დავიწყეთ და გაგრძელდება, ნუ ყოველ შემთხვევაში გვაქვს აი ესეთი მიზანი რომ გაგრძელდეს, ხო. რეგიონებსაც რეჟიმში გადავიდეთ. ალბათ შედეგსაც დააგვირდებით და იმის კი, აი ეს კვლევა რაც ვახსენე, რომ კვლევით ნაწილსაც მოიცავს ეს ჩვენი პროექტი, შესაბამისად შედეგებიდან მომდინარე და ველოდებით საინტერესო შედეგებს. რადგან მანდატური სამსახურს წარმოადგენს, გარკვეულ წელს აუცილებლად მინდა კითხოთ რა მდგომარეობაა თუ დამეგობრდნენ მანდატორები და მასწავლებლები, იმიტომ რომ თავიდან იყო რაღაცეთი მიუღებლობა, დაძაბულობა, რაღაც თვითონ ეს პოლიცია მოვიდა აკონტროლებს. რა მდგომარეობა ახლა? ალბათ გაამართლა მანდატური სამსახურმა, რადგან დღემდე არის შემორჩენილი, ხო და არის და აგრძელებს. აი, თუ შეიცვალა ეს მიდგომა, რომ კონკრეტ უკური ექცია მანდატორების მიმართ. შეიცვალა და ხშირად არის, რომ რაღაცა პრობლემა რო აქვს, თქვათ, მოსწავლეს პირდაპირ მიმართავს ხოლმე მანდატურს. შესაბამისად დამოკიდებულებაც შეცვლილია. ხო, ძალიან კარგი. აი, ის რა, მოდი ვისაუბროთ კიდე ერთხელ გვაქვს საშუალება. ჩემ დროს არ იყო მანდატორები. ჩემი შვილიც კერძო სკოლაში იქ არ არის მანდატორი, მაგრამ საინტერესოა აი მანდატორს რისი უფლება აქვს? ანუ რა არის ვალდებულება მანდატური სკოლაში? ან მას რა უფლება აკისრია? რისთვის არის მანდატური საჭიროება და ასევე თქვენ ბრძანეთ რომ მიმართავენ ხოლმე რა შემთხვევაში შეიძლება მიმართოს მანდატურს მოსწავლემ და მას მისი პასუხისგებლობიდან და მის ასე ვთქვათ იმ უფლებებიდან გამომდინარე შეძლოს დახმარება მანდატურმა მოსწავლეს. მანდატურებს აქვს ძალიან ბევრი, თქვათ, უფლებები და ერთ-ერთი არის აი ბავშვთა, ნუ ბავშვების დაცვა, ხო, მათი უსაფრთხოების დაცვა არის ერთ-ერთი და შესაბამისად ნებისმიერ შემთხვევაში ბავშვს თუ რაიმე აწუხებს, ნებისმიერ შემთხვევაში ეს იქნება ემოციური პრობლემები, რაღაცა თავისი პირადი შეუძლია რომ მიმართოს და უკვე მე მანდატური თავის მხრივ შესთავაზებს რა შეიძლება თქვათ ამ პრობლემას მოუხერხოთ. ანუ რასაც მე ხვდები, ალბათ თავარი ფუნქცია და მიზანი მანდატურის არის ხელშეწყობა, დახმარება მოსწავლე
სკოლის სიტუაციის დარეგულირება და არამედ რაღაც დედამხედველობა ასე შემდეგ ბულინგი და ასე შემდეგ. ჩემ დროს იყო სხვათა შორის მანდატურები და ეგ ცოტა რთული პერიოდი და ხო მანდატურს მოვესწარი. მოვესწარი მანდატურს კი. და რა დამოკიდებულება ქონდა თქვენ მოსწავლეებს? გაუწყლობა ქონდა? გამოჩენა ხო ძალიან ისეთი იყო. რაღაც გაკონტროლოთ რაღაც პოლიციები ხო? თითქოს და რაღაც ვერიდებოდით, არ ვენდობოდით ხო? ვეში რაღაცა ოქმებს დაგიწერენ და რაღაცა ეგეთი. არა, ოქმის დაწერა ხდება თქვა იმ სასურველ ქცევაზე, რასაც ბავშვი განახორციელებს. ნდობის ფაქტორი საერთოდ არ გქონია. მაგრამ ამ შემთხვევაში შეცვლილი არის ნდობის ფაქტორი კი შეიცვალა რა თქმა უნდა ბავშვის უსაფრთხოების დაცვა და მთლიანად თქვა სკოლის სიტუაციის თუ კონტროლი ხო იქ რომ რაიმე რაღაცა შემთხვევა იქნას თავიდან არიდებული თავად მანდატურების გადამზადება თუ ხდება ხოლმე ახლა ჩვენ პედაგოგების გადამზადებაზე ვისაუბრობთ კონკრეტულ პროექტში თავად მანდატურებთან სულ არის კი რა თქმა უნდა ინტენსიური გადამზადება ხდება მანდატურების მუდმივად კი ასევე მინდა კითხოთ აი ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ფარგლებში რომ იქ არის რაღაც ნარკოტიკები და აზარტული თამაშები და ამ კუთხით რაღაც დამოკიდებულება. ხშირ შემთხვევაში, რასაც ვისმენთ ჩვენ და სამწუხარო ვახსოვს ცნობილი შემთხვევა, ხო, 51 სკოლაში ჩაგვრის შეურაცხყოფის შედეგად შეიძლება უმძიმე შედეგამდე მივიდეთ. ამ კუთხითაც ხო არ ფიქრობთ, ან ხო არ ყოფილა შესაძლოა ყოფილა არ ვიცი, რომ აი ამ კუთხითაც საუბარი ან პროექტი რაღაცა რომ რაღაც მოზარდებს ამოდეც ესაუბრო რომ ეს არ თუ ისე კარგია და შეიძლება ცოტა შედეგი მივიღო. კი, ამაზე მუდმივი შეხვედრები ტარდება სკოლებში, რა თქმა უნდა, მოსწავლეებთან, თუმცა რაც უკვე ვახსენე, აი ეს ინტენსიური პროექტი რაც გვაქვს, მოიცავს ძალადობას, ბულინგს, დესტრუქციულ ქცევას, ამ დესტრუქციულ ქცევაში უკვე მოხდა მათი გადამზადება, კომუნიკაციას და ანუ ძალიან დიდი და ხანგრძლივი და ინტენსიური პროგრამა არის, რაც მოიცავს სწორედ აი ამ პრობლემებიდან გამომდინარე. რა რეაქცია ჰქონდათ თუ გაქვთ ინფორმაცია მშობლებს და ოჯახის და ალბათ მათ იციან თავისთავად, იმიტომ რომ როგორც მე ვიცი რაღაც პროექტები ხორციელდება, ბუნებრივია საქმის გულში აყენებს. რა თქმა უნდა, აი აღნიშნე წევანც, რომ პირველ რიგში მშობლის ჩართულობა, აუცილებლად ინფორმირებულობა. მისაღებია მათ რა თქმა უნდა. კი, როგორ არის კი. ხო, იმედია. სკოლა არის ის გარემო, სადაც ყველაზე ეფექტურად ხორციელდება მსგავსი პროგრამები, ხო? აი მასწავლებელი განსაკუთრებით აი ამ ნივთიერებათა ავადმოხმარების პრევენციის შემთხვევაში, ხო? მასწავლებელი აი ამ ასაკში განსაკუთრებით ჭიდრო კავშირში არის მოსწავლესთან და იცის მისი უნარები, მისი შეხედულებები და შესაბამისად უფრო მარტივი არის ამ მასწავლებლის მხრიდან ამ პროგრამის შეტანა მოსწავლეებთან. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი აზრით აი ეს მეგობრული ურთიერთობა და დამოკიდებულება მოსწავლეს და მასწავლებელს შორის. მე უფრო პატარა რო ვიყავი, კიდე იყო რაღაცა ის ბარიერები მასწავლებლებს შორის. დღეს თუ შეიცვალა ამ კუთხით მიდგომა პედაგოგების მხრიდან მოსწავლეების მიმართ და პირიქით. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ეს დამოკიდებულება, რომ არ იყოს რაღაცა შიში, თქვათ, მასწავლებლის მიმართ, ენდობოდეს და იგივე იმ პრობლემების მოგვარებაშიც გვეხმარება ხომ მსგავსი ურთიერთობები. რა თქმა უნდა შეცვლილია, თუმცა მე ხა ვერ ვიტყვი ყველა მასწავლებელსა, ხო? ინდივიდუალურია, თუმცა შეცვლილი არის. ძალიან კარგია. რამის სიახლეები ხო არის სხვა თქვენ სამსახურში? ჩვენ კონკრეტულ პროექტზე საუბრობთ, მაგრამ რაღაც სხვა ხო არ არის? სიახლეებს გეკმავთ. ხო, ანუ სულ პროცესი არის. და კი, სულ პროცესში ვარ, სულ რაღაცა ესეთი დატვირთულები და ნახოთ ჯერ ეს დიდი პროექტი მიმდინარეობს და ხორციელდება კი ინტენსიურად. რას ფიქრობთ თქვენ, აი როდის შეიძლება უკვე რამდენ ხანში ალბათ გაქვთ რაღაც გათვლები, დაახლოებით მაინც, რამდენ ხანში შეიძლება პირველი შედეგები იხილოთ ამ პროექტის და ამ თქვენი მეთოდის? დაახლოებით ეს გაგრძელდება წელიწადზე მეტ ხანს და აი ნახოთ, აი ხა რო ჩახო ჩატარდება პროგრამა, ამიტომაც ხია. ხო, იმიტომ რომ აი ყველა პროგრამა, რაც თქვით, ხო, ძალადობა, ბულინგი იქნება თუ ეს ნარკოტიკების პრევენციის პროგრამა, ერთდროულად რო დასრულდება, მე აი ამ კვლევის შედეგებს მხოლოდ ამ 4 სკოლაში იქნება ეს საპილოტო ვერსია. ეს ჯერჯერობით ახლა ასე დავიწყეთ და შემდეგ უკვე სხვა სკოლებსაც მოვიცავთ. წარმატებებს გისურვებ, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, მნიშვნელოვანი პროექტია ნამდვილად და იმედი დავიტოვოთ, რომ მიზანი ასე ემსახურება, ეს იქნება ესე თქვა უზრუნველყოფილი და ნელ-ნელა მსგავს პროექტები არ გახდება საჭირო და ახალგაზრდა მოსწავლეები მიხვდებიან, რომ ჯობს ჩანს რაღაც ცხოვრება, ჯობს მეგობრობა, ვიდრე რაღაც მავნებელი თვისებები თუ ესე იგი ნივთიერებების მიღება. უღმესი მადლობა, შეგახსენებთ რომ
თითქმის 20 წელია რაც ევროკავშირის ქვეყნებში მიმდინარეობს ევროპის ნარკოტიკების პრევენციის პროგრამა, რომელიც საქართველოში დაინერგა. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში მოხდა პედაგოგების გადამზადება და მიმდინარეობს საპილოტო პროექტი და ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმარი გახლავთ მანდატური სამსახურის ფსიქოსოციალური მოსამსახურების ცენტრის ფსიქოლოგი ელენე კეფიანი.